ძალიან საინტერესო შეხვედრა მქონდა, მე მგონი. გავიცანით ერთმანეთი. Да ძალიან გახსნილი საუბარი ქონდა. Რამდენადაც თქვენ არ იყავთ, თქვენს გარეშე ვისაუბრეთ და ძალიან ღრმად ჩავედით ბევრ თემებში, ისე ღრმად რომ საჯაროდ რომ ვერ ვიტყვით. Да თვეში ერთჯერ შეხვედრა დავაფუძნეთ, ალბათ თვეში ერთჯერ გვექნება და მინიმუმ თვეში ერთჯერ. დიდი მადლობა, ვაგვიანებ ალასანია მელოდება, ალასანია მელოდება. ალასანია ჩემთან არის ბიზნეს ცენტრში, ახლა მელოდება. რომელს ეხახტებით ამ წუთს? ეხა ჩემთან ზის უკვე. ბოლო კითხვა ოდესღაც ეს იყო კახა შარტავას სურვილი, კიდევ რამდენიმე თვის წინათ, როდესაც დასაწყისშივე და იმის შემდგომ პროცესში, როდესაც ჩვენ მოვიწვიეთ ფორუმი, მათი მცდელობა იყო და მათი სურვილი, კახა შარტავას არ აქვს სურვილი და დღესაც ჩემთვის გაურკვეველია პოზიცია, უნდა თუ არა პოლიტიკაში დარჩენა და ამით ამართლებდა მხოლოდ გაერთიანების პროცესს და ეს სურვილი სხვებსაც ჰქონდათ, მაგრამ მე პრინციპული წინააღმდეგობა მქონდა და დღესაც იგივე პოზიცია მაქვს და ამაზეც ვისაუბრეთ აქაც, რომ შიდა კონკურენცია უნდა იყოს და აუცილებლად არ უნდა უნდა ვიყოთ ჩვენ დარწმუნებული, რომ ერთპარტიული რამე ახალი მართლობა არ მივიღოთ. და დღესაც ის განცდა მაქვს, რომ ჩვენ ის პარტიები, რომლებსაც შეუძლია დამოუკიდებლად არსებობა იმის შემდგომ, როდესაც საზოგადოება დარწმუნდება და თვითონ ნაციონალური მოძრაობაც გაიგებს, რომ ის ძალას აღარ წარმოადგენს, ეს ძალიან სწრაფად მოხდება საქართველოში. ამის შემდგომ არ უნდა მივიღოთ ჩვენ და შემდგომ არჩევნებზეც, ადგილობრივზეც არ უნდა მივიღოთ ერთპარტიული პარლამენტი თუ მართლობა. პრაქტიკულად თემები თქვენთვის ცნობილია, უბრალოდ შესაძლებელია რაიმე დამოკიდებულება ამა თუ იმ ექსპერტის ან ბატონი პრემიერ-მინისტრის იყო განსხვავებული, ამაზე იყო ძალიან საღი და საინტერესო თემათი და ვფიქრობ, რომ ეს ასახვას პოვებს როგორც ექსპერტთა მუშაობაში, ასევე გარკვეული იმედებია იმის, რომ ბატონი პრემიერ-მინისტრი, რომელიც ყურადღებად ისმენს ამ შენიშვნებს, გაითვალისწინებს გარკვეულ მოსაზრებებს. გარდა ამისა, დაახლოებით 7-8 თემა წერილობით, რაც დამოუკიდებელ ექსპერტთა ჯგუფს დაუგროვდა, არამხოლოდ მათი წევრების, არამედ სხვა ექსპერტების მიერ მოწოდებული, ეს გადაეცა პრემიერ-მინისტრს ან ის აპარატს შემდგომი განხილვისათვის.